დღეს ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას მინდა რამოდენიმე საკითხი შევეხო და მინდა დავიწყო ისევ და ისევ ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკით, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ იცით, რომ ჩვენ დავიწყეთ მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება ამ მიმართულებით. ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება, ახალი ავტობუსების შემოყვანა და არსებული ყვითელი ავტობუსების პარკის მთლიანი ჩანაცვლება. ეს არის მეტროს სარეაბილიტაციო სამუშაოები, როგორც ვაგონების განახლება და ასევე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რომელიც არის უმძიმეს მდგომარეობაში, და პარალელურად ჩვენ განვახორციელეთ ტაქსის რეფორმა, რომელიც მართლაც წარმატებული გამოდგა, მიუხედავად იმისა, რომ ოპონენტების მხრიდან მოდიოდა შემოტევები ამ რეფორმაზე. დღეს შეგვიძლია კიდევ ერთხელ თამამად ვთქვათ, რომ რეფორმა შედგა, წარმატებით მიმდინარეობს პროცესი და მინდა სტატისტიკის სახით მოგაწოდოთ ინფორმაცია დღევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით. ესე იგი, ა კატეგორიის ტაქსები ქალაქში დაახლოებით 11000 არის რეგისტრირებული, რომელიც ემსახურება ქალაქის მოსახლეობას. პირველი დღეების განმავლობაში, რა თქმა უნდა, გაცილებით ნაკლები იყო და გარკვეულ პრობლემას წარმოადგენდა. 2000-მდე იყო პირველი დღეების განმავლობაში, მაგალითად გასულ კვირას 8000-მდე ტაქსი ემსახურებოდა მოსახლეობას და დღეის მდგომარეობით 11000-მდე არის ასული, რაც მნიშვნელოვანია და ყოველდღიურად იცვლება ეს რიცხვი. იმატებს ჩვენ ყველას, ვაძლევთ იმის შესაძლებლობას, რომ ჩაერთოს ამ რეფორმაში, მოიყვანოს თავისი ავტომობილი პირველ რიგში წყობრში, იმიტომ რომ დაახლოებით რეგისტრირებული ადამიანების 30%-მა თავიანთმა ავტომობილებმა ვერ გაიარა ტექ დათვალიერება და რა თქმა უნდა, ასეთი ავტომობილების გადაადგილება პრობლემას წარმოადგენს პირველ რიგში მათთვის, მძღოლებისთვის, და რა თქმა უნდა, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ასევე მგზავრებისთვის, ვისაც უნდა მოემსახურონ. ამიტომ თუ ისინი მოაწესრიგებენ ამ ავტომობილებს და მოიყვანენ იმ სტანდარტში, რაც ჩვენ გვაქვს გაცხადებული, რა თქმა უნდა, მათ მიეცემათ შესაძლებლობა დარეგისტრირდნენ ა კატეგორიაში, ან აქვთ შესაძლებლობა ბ კატეგორიაში გააგრძელონ მუშაობა. რაც შეეხება მანათობლებს, რომელიც ჩვენ უფასოდ გადავეცით ტაქსის მძღოლებს, დღეის მდგომარეობით 9000-მდე მანათობელი არის გაცემული და გონია, რომ საკმაოდ ლამაზი არის, მოუხდა ქალაქს და ასევე მგზავრებისთვისაც საინტერესოა, ძალიან მარტივად შეუძლიათ განასხვაონ ტაქსი, რომელიც დაკავებულია და რომლის გაჩერების შესაძლებლობა აქვთ მათ. ჩვენ, რა თქმა უნდა, თუ გაიზრდება კიდევ რიცხვი ა კატეგორიის ტაქსის მძღოლების, რა თქმა უნდა, დამატებით შევისყიდით მანათობლებს, რომ ყოველგვარი პრობლემების გარეშე მათ ჰქონდეთ შესაძლებლობა მიიღონ ეს მანათობლები ჩვენგან. მინდა ასევე ჯარიმებთან დაკავშირებით მივაწოდო ინფორმაცია საზოგადოებას. სამწუხაროდ გვაქვს ტაქსის ნებართვის გარეშე ან სანებართო წესების დარღვევით მომსახურების გაწევის ფაქტები. 1 ოქტომბრიდან დღემდე დაახლოებით 2000-მდე ტაქსის მძღოლი იქნა დაჯარიმებული. ამ 2000 ტაქსის მძღოლიდან 700 იყო 1 ოქტომბერს დაჯარიმებული. Ну, აქ პარლამენტმა გამოვიდა, პარლამენტი გამოვიდა ინიციატივით, რა თქმა უნდა, ჩვენთან შეთანხმებით, მივიღეთ ერთობლივი გადაწყვეტილება, რომ ამ ადამიანებს გამოუშვან ერთჯერადი ამნისტია და ეს ჯარიმები იქნეს ჩამოწერილი. თუმცა 1 ოქტომბრის შემდეგ ყველა ის ტაქსის მძღოლი, რომელიც არღვევდა ჩვენს რეგულაციებს და დარღვევით ემსახურებოდა ქალაქის მოსახლეობას, რა თქმა უნდა, მათ მოუწევს ჯარიმების გადახდა და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ამ ადამიანებს, რომ ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ მათ და ყველანაირ პირობას უქმნით, რომ შეძლონ ლიცენზირებული მომსახურება საზოგადოებისთვის. მათ აქვთ ორი არჩევანი: ან ა კატეგორიაში გააგრძელონ მუშაობა, ან დარჩნენ ბ კატეგორიაში. თუმცა ამ ლიცენზიის გარეშე და ნებართვის გარეშე, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველას დავაჯარიმებთ. მე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს, მინისტრ ბატონ ვახტანგომელაურს, მადლობა მინდა გადაუხადო საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელს, ძალიან აქტიური თანამშრომლობა მიმდინარეობს და რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ იმ მძღოლების დაჯარიმებას, ვინც
ლიცენზიის გარეშე ან ნებართვის გარეშე გააგრძელებს ამ მომსახურებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა ჩვენი ქალაქისთვის, იმიტომ რომ გვინდა რომ ყველაფერი იყოს მოწესრიგებული. ეს არ არის პრობლემა, რომელიც გუშინ და გუშინ წინ დაიწყო ქალაქში, ეს არის პრობლემა, რომელიც რამოდენიმე ათეულ წელს ითვლის. შესაბამისად, ამ ყველაფრის მოწესრიგება არის ჩვენთვის პრიორიტეტული. ჩვენ არასდროს ყოველდღიურ რეჟიმში ხო ვაკეთებთ ბევრ საქმეს და არასდროს არ გადაგვიდგავს ისეთი ნაბიჯი, რომ დაინტერესებული ვიყოთ რაღაც თვით პიარზე ან რაღაც ისეთი რაღაცეები გავაკეთოთ, რომ აი ეს უფრო მეტ პოზიტივს მოგვიტანს, ეს უფრო გაცილებით ნეგატიური იქნება. არასდროს ასეთი მიდგომები არ ქონია. ჩვენთვის მთავარი და მნიშვნელოვანი ყოველთვის არის, რომ ვაკეთოთ ისეთი საქმეები, რომელიც ჩვენს დედაქალაქს, ჩვენს მომავალ თაობებს, ჩვენ შვილებს წაადგება და საერთო ჯამში გვინდა ის, რომ ჩვენი ქალაქი იყოს ყველაზე მოწესრიგებული, იყოს განწონებული, განახლებული ინფრასტრუქტურით, კეთილმოწყობილი და ასე შემდეგ. მე ჩემს თანამშრომლებს ყოველთვის ვეუბნები, რომ ჩემი მერობის და ჩვენი საქმიანობის შედეგი მინდა იყოს თბილისელებისათვის ათეული წლებით ნაგროვები პრობლემების გადაჭრა. ქალაქის ახალი სიცოცხლე. სხვა ყველაფერი დანარჩენი პოლიტიკური კონფრონტაციის რუტინაა და ამას ჩვენ რა თქმა უნდა გაუმკლავდებით და არავის არ დავტოვებთ უპასუხოდ. ყველას გაეცემა შესაბამისი პასუხი ჩვენი მხრიდან. მინდა ასევე შევეხო ერთ საკითხს, ეს არის ავტომობილები, რომლებიც ა კატეგორიაში არიან, თუმცა მათი ავტომობილები არ არის მთლიანად ან გადაღებილი, ან ფირი არ აქვს მთლიანად გადაკრული. მე მგონია, რომ ეს პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად, მინდა ვიცემერს დავავალო ირაკლი ხმალაძეს, რომ საკრებულოს მიერ დამტკიცებულ წესში შევიდეს სულება, თუ ამის საჭიროება იქნება და მოითხოვეთ ფერის სრულად დაკმაყოფილება, იმიტომ კატეგორიულად მიუღებელია ის, რომ მაგალითად ბამპერები არ იყოს შეღებილი ან არ ქონდეს ფირი გადაკრული და ისე დადიოდეს ეს ავტომობილი. რამოდენიმე შემთხვევა იყო დაფიქსირებული, ქონდეთ კომუნიკაცია ამ ძღოლებთან, მიაწოდეთ ინფორმაცია, რომ ეს იქნება დაჯარიმებადი და რაც შეიძლება ძალიან სწრაფად მოახდინონ ფირის გადაკრა ან გადაღება, რომ მოიყვანონ იმ სტანდარტიზაციის ფარგლებში, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნა გაჟღერებული. თქვენ იცით, რომ ჩვენ როდესაც საახალწლო ღონისძიებებს ვატარებთ, ყოველთვის გვაქვს კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან და მათი აქტიური ჩართულობით ბევრ საინტერესო ღონისძიებებს ვახორციელებთ ქალაქში. წელსაც მე უკვე ნაადრევად მინდა მიმართო ბიზნეს სექტორს, მათ წარმომადგენლებს, რომ ვისაც სურვილი ექნებათ ჩაერთონ სხვადასხვა ღონისძიებებში, ჩვენ მივცემთ ამის შესაძლებლობას და ურთიერთ თანამშრომლობით დარწმუნებული ვარ, ბევრ საინტერესო პროექტ შევთავაზებთ ქალაქის მოსახლეობას, ჩამოსულ სტუმრებს. ამიტომ მინდა ჩემს მოადგილეს, ქალბატონ სოფიო ხუნწარიას დავავალო აქტიური კომუნიკაცია ბიზნეს სექტორთან. ეს იქნება სკვერების მოწყობა, ეს იქნება კონცერტებში ჩართულობა, მაქსიმალურად ქონდეთ კომუნიკაცია, იმიტომ უკვე დაიწყო მოთხოვნები ბიზნეს სექტორის მხრიდან, რომ აქვთ სურვილი ჩაერთონ, მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ღონისძიებებში და ასევე წიგნის მსოფლიო დედაქალაქად დაგვასახელეს. იცით თქვენ, 2021 წლიდან ჩვენ გვექნება ეს სტატუსი, 23 აპრილიდან აქაც მათ აქვთ სურვილი მონაწილეობა მიიღონ და ჩაერთონ სხვადასხვა პროექტების განხორციელებაში და ჩემი თხოვნა იქნება, რომ აქტიური კომუნიკაცია, რომ ერთობლივად შევძლოთ ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელება და ეს ყველაფერი შემდეგ მივაწოდოთ საზოგადოებას. ბოლოს, ესე იგი, თქვენ იცით, რომ ჩვენ შარშან განვახორციელეთ მერიის ზედამხედველობის სამსახურის რეფორმა, რომლის ფარგლებში მთლიანად მოხდა სამსახურის რებრენდინგი, გაიზარდა მისი ფუნქციები. ჩვენ დავამატეთ თანამშრომლები, დღეს ჩვენ გვყავს ფუნქციური, აქტიური, ეფექტური მუნიციპალური ინსპექცია, რომელიც ნებისმიერ ქუჩაზე, ნებისმიერ უბანში შეიმჩნევა. ამ რეფორმის წარმატებით განხორციელებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის გიორგი ბაგრატიონს, რომელსაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო საქმიანობისთვის. ის ტოვებს თანამდებობას მისი გადაწყვეტილებით, მიდის სხვა სამსახურში, ამას ცოტა მოგვიანებით გავიგებთ. მე გულწრფელად მინდა მას წარმატებები უსურვო
იმიტომ რომ ჩვენ მართლაც ამ ორი წლის განმავლობაში ბევრი საინტერესო ერთობლივი პროექტი განმახორციელეთ და დარწმუნებული ვარ იქ სადაც გიორგი მიდის იქაც წარმატებული იქნება და იმ მომავალ საქმიანობაშიც მინდა წარმატებები უსურვო. ეხლა შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენი დღესასწაულის გათვალისწინებულ საკითხებზე.